მაშინ ასე განახდება მეორე ტაიმი, ერთმანეთს ეთამაშებიან თესეუ და ქუთაისი. ანგარიში არის 44-32. მე მინდა შეგახსენოთ, რომ ამ გუნდებს შორის პირველი მატჩი გაიმართა ქუთაისში და ქუთაისმა გაანადგურა მოწინააღმდეგე 40 ქულის სხვაობით, თუ არ ვცდები. მაშინ ასე ამ შემთხვევაში კი თესეუ სახლში იგებს. ნახოთ როგორ ჩაივლის ბოლო ორი პერიოდი. მაისურაძეზე კეთდებოდა გადაცემა, თუმცა ბარბაკაძემ ჩაჭრა და ცეკვავა იწყებს თავისი გუნდის იარიშს. ჩემთან ერთად მე ნიკა ვარგაბელია, ჩემთან ერთად მასში წარუძღება ახალგაზრდა ირაკლი აბაშიძე. მეც არ ვარ თუ ბებერი, მაგრამ მაინც. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ნიკა ერთჩასტერებას გავაკეთებ 30 ქულით მოიგო 85. თუ არ ვცდები თქო დავამატე. 85-55 მოიგო. ქუთაისმა პირველი შეხვედრა, მაგრამ იმ შეხვედრისგან ეს მატჩი რადიკალურად განსხვავდება, რადგან აქ უკვე თესეუ არის წინ, მართალია იმ ხელსაუობით არა, მაგრამ მაინც 40. ვინც ეგლა შემოგვიერთა, ვეთყვი რომ პირველი პერიოდი, პირველი ტაიმი, ასე ვთქვათ, პირველი მეოთხედი დამთავრდა თესეუს გამარჯვებით 26-6. ეს იყო, არ ვიცი, ქუთაისის ანტირეკორდი, რაც არსებობს თავის ისტორიაში. ჩიკვილაძე პირველი საჯარიმო ვერ გამოიყენა. ხუთეულებს რაც შეეხება ქუთაისი, ბარბაკაძე, ბაბუნაშვილი, ცეკვავა, მეორე ბარბაკაძე, ანუ დავით ბარბაკაძე, მათიაშვილი, ხოლო თესეუს შემადგენლობა ასე არის: ჩიტაშვილი, ხიზანიშვილი. ეხლა ბარბაკაძემ ითამაშა, გიორგი ბარბაკაძემ კარგად, ჩიტაშვილი, ჩიკვილაძე, კოხრეიძე, მაისურაძე და დავით ხიზანიშვილი. ჩიტაშვილი ბურთან 44-35. ხიზანიშვილმა ესროლა სამქულიანი ვერ ჩააგდო. ცეკვავა. ბარბაკაძე მეორე სამქულიანის ჩააგდო. იგი ბარბაკაძე სამქულა. ეწევა ქუთაისი ნევა. ეს მოსალოდნელიც იყო პირველი მეოთხედის შემდეგ. 6 ქულა ქონდა, როგორც ნიკამ გითხრათ, უკვე მხოლოდ ქუთაისს და რაღაც უნდა ჩაეგდო ნამდვილად და უკვე 38 ქულა აქვს იმერულ გუნდს. მაგრამ ჯერჯერობით მაინც უკან არის. აიწია მაისურაძე ჰაერში, მაგრამ ვერ დარტყმა ზედმეტი იყო ეხლა. ფურთის დარტყმა ნამდვილად. ცეკვავა, ბარბაკაძე ვერ ჩააგდო, მათიაშვილმა ითამაშა კარგად, ვერცმან ვერ ჩააგდო შემდეგ. ჩიტაშვილმაც ვერ ჩააგდო. საოცარი ბურთები არ ჩავარდა, ეხლა ორივე გუნდის შემადგენლობიდან. გამეთანხმები ნიკა. კი. ჩიტაშვილი ესწრის ორ პერსონალურ ჯარიმას. შანსი აქვს რომ 8 ქულიანი სხვაობა დააფიქსიროს დღევანდელ მატჩში. პირველი გამოიყენა 7 ქულა სხვაობა. მეორეც გამოიყენა ბომბარდირებსაც შეეხება. ბექა ჩიკვილაძე ლიდერობს თესეუს მხრიდან 17 ქულით, ხოლო ქუთაისის მხრიდან რაც არ უნდა გასაკვირი იყოს 9 ქულა, მხოლოდ ლიდერის მონაგარი და ეს არის გიორგი ბარბაკაძე. მათიაშვილი, დავით ბარბაკაძე ჩააგდო. ნუ ეხა გიორგი ნიკა, რა თქმა უნდა ეს გასაკვირიც არის, მაგრამ ერთად ხო სასიამოვნოც არის, რადგან გუნდურად თამაშობენ, სამკალად ბურთელს აქვს 8 ქულა. და როგორც შენ აღნიშნე, გიორგი ბარბაკაძეს აქვს 9 ქულა, მხოლოდ ანუ ბომბარდირი არის იგი ქუთაისის. გარბენი. თუმცა გონი საყდენი ფეხი არაუწევია ჩიკვილაძეს. საყდენი ფეხი ნამდვილად არ გაუმოძრავებია, ეხა ამ შემთხვევაში ბატონ დავით ბერეკაშვილს მე ვერ დავეთანხმები. ერთი მოძრაობა გააკეთა ორი ნაბიჯი და საყდენი ფეხით შემდეგ შემოტრიალდა. თქო ბერეკაშვილმა ესე დაინახა. შესაბამისად ყოველს მოძის ნიკა დავეთანხმები. ძელდება შეხვედრა ცეკვავა ბურთით გადააწოდა ბაბუნაშვილს, მათიაშვილი, ხიზანიშვილი ეთამაშება მას. ძალიან კარგად და სხვათა შორის. ეხა ჯარიმა. ენდوانი. ამ გუნდების დაპირისპირება შარშა ნახევარფინალურ სტადიაზე მოხდა, სადაც თესეუმ გამოაგდო ქუთაისი და ფინალი ითამაშა არმიასთან. სადაც
მოგეხსენებათ ყველას რომ არმიამ გაიმარჯვა. ხიზანიშვილი ოხრეიძე მოხსნა ბურთი, ჩიტაშვილი, ჩიკვილაძე, მაისურაძე საშუალოს ჩააგდებს, არ ესროლა. მაისურაძე ძალიან ლამაზი კომბინაციის დასასრული. ცეკვავა. ბარბაკაძემ ესროლა, ვერ ჩააგდო. ბურთი დარჩა სტუდენტებს. შერმადინი შემოდის მოედანზე. ჩიტაშვილი. ნაისურაძე, ჩიკვილაძე. ნაისურაძე. ესროლა სამქულიანი ვერ ჩააგდო, მათიაშვილმა მოხსნა, ბურთი გარბენს გავდა. თუმცა ჩიტაშვილი თამაშობს ძალიან კარგად, დღეს ის შეუდარებელია. ვერ აჩერებენ ამ კალაბურთელს, ჩაჭრების ძალიან ბევრი აქვს, ყველაფერი ძალიან კარგი აქვს, თუმცა ეს რო პირველ თამაში ყოფილიყო და პირველ თამაში გაეკეთებიათ, უკეთესი იქნებოდა, თუმცა შენ როგორც აღნიშნე, პირველ ტაიმში ქუთაისში თამაში ნამდვილი ჯოჯოხეთია. ენდვარი არ გამოუვიდა ახლა ქუთაის, კერძოდ კი დავით ბარბაკაძეს, რომელიც აზერბაიჯანის მოქალაქეა და სხვათა შორის ამ ქვეყნის ნაკრების რიგებში ნათამაშებიც აქვს. როდესაც ბარბაკაძე აზერბაიჯანში თამაშობდა, მაშინ მიიღო ამ ქვეყნის მოქალაქეობა. გამოიძახეს კიდევაც ნაკრებში და ეხლა უბრალოდ არ ვიცი თამაშობს თუ არა. პირველი ჩააგდო ბარბაკაძემ. მე მახსოვს ის, როდესაც დაბრუნდა აზერბაიჯანიდან, მე მაშინ პატარა ვიყავი შედარებით და დიდუბის მანეში ერთადაც ვითამაშეთ, ვაჟა ჭკუასევის გუნდში იყო მოსული, უბრალოდ სავარჯიშოდ. ჩიკვილაძე, აისურაძე, შერმადიძე შეიძლებოდა პასის გაკეთება. სხვათა შორის ვაჟა ჭკუასელზე ჩამოვარდა სიტყვა და ვთქვათ, რომ ეს მწვრთნელი უკვე ვეტერანი მწვრთნელია, როგორც სიტყვიან და ნამდვილად იმსახურებს მეტყურადღებას ქართული კალათბურთისგან, ამას მე თამამად ვიტყვი, იმიტომ რომ მართლაც რომ ძალიან კარგი ადამიანია და ძალიან კარგი მწვრთნელია, ძალიან ბევრი ახალგაზრდა ყავს მას გაზრდილი. ბარბაკაძე, მათიაშვილი, უცნაური მოძრაობა, ჩიტაშვილი, 54-44, კლავად ქულიანი სხვაობა. მე რყევობს ასე ვთქვათ. აისურაძე იბრძოდა, ჯარიმა არ არის და ბაბუნაშვილმა ტრამვა მიიღო, არა? არა, აქ არ იყო ნამდვილად ჯარიმა. ბურთი დარჩა ქუთაისელებს. თავად წამოეგო ბაბუნაშვილი, ახლა მოდი ვაღიაროთ, რომ ამ შემთხვევაში ოხრეიძე იდგა უბრალოდ. საჯემა ძალიან სწორი გადაწყვეტილება მიიღეს. ეგრეს უდავეჯახებოდი და სულ იმაზე იქნებოდა ჯარიმა, ეგრე არ არის. რა თქმა უნდა, კალათბურთში ძალიან ბევრი შეხება ჯარიმა, მაგრამ არა ესეთი სიტყვაზე. არ ჩერდება, არ ჯარიმა, ჩიკოლაძე უნდა გასულდეს. ამდენი ხანი ახლა ვაკვირდები, მე ქუთაისის კალათბურთელებს თამაშობენ, ძალიან უყურადღებოდ თამაშობენ. პასები არის ძალიან უყურადღებოდ, მათიაშვილის ორი გადაცემა აღვნიშნოთ, იქ რაღაც არაამქვეყნიური მოძრაობა, არასაკალათბურთო, ასე ვთქვათ, უხეშად რო ვთქვათ, არ ეწყინება, ეხლა რიჩას ამას რა თქმა უნდა, მას იმდენი კარგი აქვს გაკეთებული, რომ ეს ორი მოძრაობა მის კარიერას არ დაჭრდავს. რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვიძახი ხა ამ სათამაშო ეპიზოდებს განვიხილავთ, ასე ვთქვათ, ჩვენი საქმეც. რა თქმა უნდა. ეს არის და ანუ უყურადღებოდ თამაშობენ, ეხლა და 10 ქულა არის სხვაობა და თუ უნდათ რომ დღესვე დაამთავრონ ქუთაისელებმა სერია და ყურადღებით უნდა ითამაშონ. დაისვენონ პირველ რიგში ყურადღებით უნდა ითამაშონ და შემდეგ რა თქმა უნდა დანარჩენი კომპონენტები თამაშის შეტევა, დაცვა და ასე შემდეგ. ისევ არაზუსტი სამი წამი რჩება ქუთაის შეტევისთვის. აი ამაზე საუბრობდი ახლა. კი. გეთახმები. ისევ არაზუსტი პასი, მაგრამ ქუთაის და ათასაბენდო ბოლო წამამდე მიყვანილი შეტევა. და ვერ ჩააგდეს. სოსო შერმადინი, სახელოვანი გიორგი შერმადინის ძმა. ჩიკვილაძე, ჩიტაშვილი, მაისურაძე, ჩიტაშვილი,
ჩიკვილაძე კვლავ შორიდან ესროლა სამხულიანი ვერ ჩააგდო. ათიაშვილმა მოხსნა ბურთი. ბარბაკაძე და ჩიკვილაძე. არ არის ჯარიმა, თუმცა ჩააგდო კიდევაც დავით ბარბაკაძემ. 54-46 8 ქულაა სხობა მესამე პერიოდის დასრულებამდე კი 4 წუთია დარჩენილი ზუსტად. ჩიტაშვილი. რატო აიღო ბურთი ხელში ხო? ჩიტაშვილი. შერმადინი, კვლავ ჩიტაშვილი. მაისურაძე. ისევ ჩიტაშვილი, სამქულიანი ესროლა ძალიან ლამაზი და ჩააგდო. როგორ დატრიალდა ბურთი. ცეკვავა გაგურებული იყო, ხელი აუწია, ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ჩიტაშვილს სამიანი არ ჩაეგდო, მაგრამ დღეს ჩიტაშვილი ეხლა ამ პასის ჩაჭრა შეიძლება და უბრალოდ მაისურაძემ ვერ გათვალა. ათიაშვილის გენიალური გადაცემა, მაგრამ არ გაუმართლათ უბრალოდ ქუთაისელებს. ისევ რიჩარდი იხსნება, მაგრამ ცეკვამ თავად გადაწყვიტა შეტევა და როგორც აღმოჩნდა ძალიან კარგად ითამაშა შერმადინმა დაცვაში. ძალიან აღმოჩნდა მისი გადაწყვეტილება ჩიკვილაძე ბურთით. ნუ რაღაცა ფაქტია შესაძლებელია ქუთაისის თამაში. აქ ჯარიმა, ბაბუნაშვილი დაჯარიმდა. ჭედლიშვილი შემოდის მოედანზე. ალბათ დაასვენებს ახლა ერთ-ერთ კალათბურთელს. კი, ჩიტაშვილი გადის მოედანზე, ჭედლიშვილი. ძალიან კარგი მოთამაშეა. სხვა შემთხვევაში ნიგზარჭეიშვილი მას გუნდში ნამდვილად არ აიყვან და ის ყოველთვის კარგ და პერსპექტიულ მოთამაშეებს იმატებს თავის გუნდში, სწრაფ მოთამაშეებს და დაცვაზე ორიენტირებულ მოთამაშეებს. ცეკვავა და ჭედლიშვილი სწორედ ბურთთან ცეკვავა და მათიაშვილი გავიდნენ იკა ქუთაისებს ვთქვათ და შემოვიდნენ დარკო. საიდან ესროლა ახლა ჩიკვილაძე? რატო ისროლა? სწორედ ამას ეუბნება ნიგზარჭეიშვილი. დარკო და ფაშაევი შემოვიდნენ. დარკო, რა თქმა უნდა, ისევ ჩვენს მიერ ნახსენები კალათბურთელი დარკო და ჩააგდო ბურთი 57-48. 9 ქულა სხვაობა. ოჰადარევიჩი. ოჰადარევიჩი მაგას არ ვიცი, რთული სახელი აქვს. ჩიკვილაძე კვლავ სამქულიანი ესროლა. ამჯერად არ წაუვიდა, ნამდვილად დიდია იბრძვის ბურთისთვის და სადაო გდება დარჩა ქუთაის ბურთი. ჩვენი როდი თამაშობს ანუ თესეუ დაიწყებს მეოთხე პერიოდს. ჩქარეული შემოვიდა ჩიკვილაძის ნაცვლად. ძალიან გასასვენებელი იყო ბექამ. ძალიან კარგად ითამაშეს ახლა თესეუს კალათბურთელებმა, სადაო გდება. მოიპოვეს. დაასვენინეს ასე ვთქვათ. მოპოვება არის სადაო გდების რა თქმა უნდა. დიდია, პასი უნდა გააკეთოს, სწორედ გარბენიც შეიძლება. დარკო სამიანი. ვერ ჩააგდო. რიჩარდსის მერე ჩვენ ნამდვილად არ გვიკვირს სამქულიანების ცენტრები მაგრამ ესროლონ სამქულიანები. საინტერესო მომენტი იყო ახლა ბაბუნაშვილმა ბურთი მოხსნა და შერმადინმა ჰაერში გამოგლიჯა ბურთი. 4 გუნდური ჯარიმა დაუგროვდა ქუთაის 2 წუთი და 10 წამი 57-48 9 ქულაა სხვაობა. ჭედლიშვილი, შქარეული, ჭედლიშვილი კვლავ მაისურაძე, კოხრეიძე, შესანიშნავი გადაცემა და შერმადინმა ჯარიმა აკიდა ეხლა კალათბურთელს. კოხრეიძეს ქულა არ აქვს გაკეთებული, თუმცა ძალიან შედეგიანია, ძალიან სხვა ასპექტში, სხვა ჩაჭრებში, მოხსნებში, გადაცემებში მოკლედ ეს კალათბურთელი სული და გულია ამ გუნდის. პირველი ჯარიმა გამოიყენა შერმადინმა, მეორეც 11 ქულაა უკვე სხვაობა. ფაშაევი კარგად თამაშობს ფაშაევი საშუალოდან. ძალიან ცუდად. ჭედლიშვილი მაისურაძე ჩაჭრა ბურთი ბარბაკაძე. ორი ქულა. მაისურაძე, ჭედლიშვილი 59-50 1 წუთი რჩება. მატჩის მესამე პერიოდის დასრულებამდე მთელი თამაშია იგებენ სტუდენტები, მთელი თამაშია. ძალიან კარგად თამაშობს მაისურაძე, ჩქარეული. მაისურაძე, ჩქარეული. დრო იწურება. გარბენი. რა თქმა უნდა გარბენი იყო. არა და არ გააგდო ბურთი ხენიდან ჩქარეულმა და
ჩიტაშვილი შემოდის მოედანზე. ბაშაევი, ბარბაკაძე, აბუნაშვილი, დიდია, ძალიან კარგად თამაშობს კოხრეიძე ამ შემთხვევაშიც. არა მარტო 40 წამი კოხრეიძე, რჩება. არამედ მთელი სტუდენტური ჯარი, ასე რომ ვთქვათ. ასე მალე უნდა მიეცა ახლა ბაშაევის ბაბუნაშვილს, მაგრამ ჯარიმა ეგ, ჯარიმა. ბაბუნაშვილზე არა. ჯარიმა ჩქარეულზე. რა თქმა უნდა ბაბუნაშვილზე. არ იქნებოდა ბაბუნაშვილს გვერდით ხაზნა შემოაქვს ბურთი. გამართლე, შენი შეცდომა. ბაშაევი სამკულიანი ვერ ჩააგდო, ჩიტაშვილმა მოხსნა ბურთი. ოხრეიძე, ჩიტაშვილი კვლავ. ჩქარეული, ჩიტაშვილი. ჩქარეული. სროლის დროა, დაკარგეს ბურთი. არის რა ქნეს ეხა სტუდენტებმა. ბარბაკაძემ ზემოდან. ჩიტაშვილმა ცენტრიდან ესროლა, კინაღამ ჩააგდო. მაშასე 59-52 დამთავრდა მესამე პერიოდი. არ ვიცი მართლაც რომ ძალიან საინტერესო მატჩია. მე არ ველოდი სიმართლე რო გითხრათ ასეთ შედეგს. ეხლა ვნახოთ რეკლამა და დავბრუნდებით 2-ოდ წამში. გინდა თამაში. ითამაში ევროპა ბეთის ონლაინ ტოტალიზატორი. ევროპა ბეთი. შენი თამაში. მაშასე შეგახსენებთ რომ სუპერლიგას და სუპერლიგის მატჩებს წარმოგიდგენთ ევროპა ბეთი, ტოტალიზატორი ევროპა ბეთი. ეხლა კი დავუბრუნდეთ მატჩს. 59-52 ბომბარდირებსაც შეეხება აქ უკვე ჩიტაშვილსაც 17 ქულა გაუხდა ჩიკულაძესთან ერთად 14 ქულა აქვს მაისურაძეს, ხოლო რაც შეეხება ქუთაისს აქ 13 ქულით დავით ბარბაკაძე ლიდერობს. შემდეგ კი მოდიან ვერ ხვდები გვარებს ვერ ვკითხულობ მაპატიეთ. მოკლედ შემდეგ მოდის დიდია ბარბაკაძე 9 და 10 ქულით. დარკოს აქ 10 ქულა ასევე და მათიაშვილს აქ 11 ქულა. ნაბადე დიდია თქვი დიდიას ჯერჯერობით რაც არ უნდა გასაკვირი იყოს მხოლოდ და მხოლოდ 3 ქულა აქვს ერთადერთი 3 ქულიანი ჩააგდო ამ კალაბურთელმა ხუთეულებში შეცვლა არ არის იგივე ხუთეულები არის ზუსტად ქუთაისის შემადგენლობაში კი დარკო და რევაზ დიდია დაბრუნდნენ ჩიტაშვილი გადამწყვეტი მეოთხედი ნახოთ ესეულ შესწევს კი ძალა რომ ბოლომდე ესე კარგად ჩაატაროს მატჩი მთელი თამაშია შეგახსენოთ რომ მთელი თამაშია იგებს ესეულ მაისურაძე საშუალოდან ძალიან კარგად ესმის ეს კალათბურთელი და ჩააგდო კიდეც ბაშაევი მათიაშვილი დარკო ვერ ჩააგდო სამქულიანი სოსო შერმადინმა მოხსნა ბურთი მაისურაძე კოხრეიძე ჩქარეული ჩიტაშვილი შერმადინი პერიმეტრზე ჩიტაშვილი მაისურაძე ჩიტაშვილი კვლავ დიდი ხანია თამაშობენ ბურთს აი ზონისთვის ყველაზე კარგია ეს მაისურაძე დაიშალა კიდევაც ზონა და გამოიყენა სირენასთან ერთად სამქულიანი მაისურაძემ 64-52 კვლავ გაიზარდა სხვაობა ფაშაევი მათიაშვილი
ცეკვავაზე პასი, რა თქმა უნდა, სამკულიანი გაუშვა ჩააგდო. როგორც იქნა ცეკვავა მოახერხა ბურთის ჩაგდება. უჭირდა დღეს ნამდვილად გოგას ბურთის ჩაგდება. 64-55, 8 წუთი და 20 წამი მატჩის ძირითადი დროის დასრულებამდე არ გამოურიცხოთ ნიკა ოვერტაიმი. რიჩარდ მათიაშვილი თამაშობს, ახლა კარგად ცეკვავა, ფაშაევი, მათიაშვილი, მშვენიერი. ცოტა ადრე რო ჩამოსულიყო კოხრეიძე იმ ბურთსაც ჩაჭრიდა. თუმცა რა თქმა უნდა სისტრაფი არ იყო. ცოტა ადრე რო ჩამოსულიყო, არ ამგონია პასი გაეკეთებინა. დაისწრა მართალი ხარ. ნამდვილად კი ბატონო. არ გაუშვებდნენ ამ შანსს. ხელიდან ჩქარეული მაისურაძე, ჩიტაშვილი ცეკვავა ეთამაშებოდა. ჩქარაუზე ძალიან ცუდი პასი. უნებრივია ბურთი დაიკარგა. ეს შეცდომა შეიძლება ეს შეცდომები ძალიან ძვირად დაუждდეს. ჩიტაშვილი შეხედე ბოლომდე იგრძნოს ახლა აპლოდისმენტების გრცია ეს ნამდვილად. ხიზანიშვილი შედის მოედანზე, ძალიან ნაკლია გუნდს. წარმოედგინე ვასილ ბერიუაშვილი რო იყოს ახლა. ჩიკვილაძე, ხიზანიშვილი, ჩქარეული, მჭედლიშვილის ნაცვლად. მით უფრო შერმადინის ნაცვლად უგასრავად. ნიკა მით უფრო დასაფასებელია ნამკალად ბურთელების გარჯა, ასე ვთქვათ, რომ უგებენ. შეხედე დარკო მარტო იყო საერთოდ, სად იყო მის კალაბურთელი, რომელიც ბეკა ჩიკვილაძე იყო გადმოსული რიჩარდ მათიაშვილზე, მისი ასე ვთქვათ, დარკოს პერსონალური დამცველი და უნებრივია გათავისუფლდა დარკო მათიაშვილმაც. ზირა არის. თოდა უცნაური გადაწყვეტილებაა ის, რომ დარკოს ჩიკვილაძე იყვანს. ხიზანიშვილმა რო აიყვანოს უკეთესი იქნება, შეხედე. ორი ნომინალური ცენტრი თამაშობს. ქუთაისი და არც ერთი თესეუ, ანუ ლაბანგზე მიდის, ანუ სამკულიანებზე. რიჩარდ მათიაშვილი. მათიაშვილმა ძალიან კარგად ითამაშა. შვენიერი დაფარება. ნიკა ის ორი შეცდომა შეიძლება ძალიან ძვირად დაუждდეს. კი, ნამდვილად. ჩიკვილაძე კოხრეიძე ჩააგდეს პირველ სამკულიანს, ვერ ჩააგდო, ამოვარდა კალათიდან ბურთი. ცეკვავა მშვენივრად თამაშობს, ფაშაევია მარტო პასი დარკოზე. ვერ ჩააგდო, დარკო და ბურთი დარჩა ქუთაის აქ ჩიკვილაძე. რატო შეუშალეს ხელი ახლა ერთმანეთს? დაიძახი ამ დროს ჩემია და მორჩა. ნიკა მაყურებელს უთხრათ, მოდი მეოთხე ჩემგონი არ გვითქვამს. დღეს გაიმართა კიდევ ორი შეხვედრა. პირველ მატჩში არმიამ გაიმარჯვა. ავას ყველა ელოდა ალბათ და არმია გავიდა ნახევარფინალში, სადაც ზოგისთვის და ვაღიარებ, რომ ჩემთვისაც მოულოდნელად გავიდა სოხუმი. ძიმერ ბრძოლაში ორივე თამაში მოუგო აკადემიას. თუმცა დამსახურებულად. ცოტა იღბალმაც გაუმართლა. რა თქმა უნდა. სოხუმს პირველ თამაში ლარი ბლერი ის ლარი ბლერი არ იყო, როგორცაც ჩვენ ვიცნობთ. ასე და ამრიგად სოხუმი ეთამაშება არმიას, 9-ში იქნება გაიმართება ეს შეხვედრა, პლეი-ოფის ნახევარფინალი, ხოლო მეორე ნახევარფინალები ჯერჯერობით ცნობილი არ არის. ვადევნებთ აგერ შეხვედრას. შერმადის გაუკეთა პასი ახლა. ცეკვავამ. ხუმრობით რა თქმა უნდა, ვადევნებთ ახლა ჩვენ მეოთხე ფინალს, ასე ვთქვათ, ალღურს ქუთაისსა და თესზოვის შორის. ხოთაშორის ამ მატჩის შემდეგ მაპატი ირეკლი გაგაწყვეტინეთ, ძალიან საინტერესო მატჩი იქნება, რომელსაც შენ წარუძღვები. მე და დავით ხვადაგიანი დავით ხვადაგიანთან ერთად. ძალიან საინტერესო მატჩი იქნება. ჩიკვილაძის სამიანი ჩააგდო. საიდან აგდებს ეს კალათბურთელი ბურთებს? ძალიან კარგი კალათბურთელია ბეკა. 67-59 სტატუს კო აღდგა. 8 ქულა კვლავ სხვაობა დიდია. დარკო ვერ ჩააგდო. კაუჭით ისროლა ვერ ჩააგდო და მათიაშვილი ცდილობდა ენდვანით ბურთი ჩაგდებას, მაგრამ არ გამოუვიდა. მათიაშვილს და ბარბაკაძეს აქვს 13 ქულა, ხოლო დარკოს აქვს 12 ქულა. მათიაშვილი ესურის ორსაჯარიმოს 6 წუთი მატჩის ძირითადი დროის ამოწურვამდე. და თესეუ იგებს. და თუ ეს მატჩი დასრულდა ასე როგორც არის, ანუ გაიმარჯვა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა, გადამწყვეტი შეხვედრა გაიმართება 7-ში. ქუთაისში. შაბათს ქუთაისში და ძალიან დიდი პლუსია, ასე ვთქვათ, ეს ქუთაისისთვის, მაგრამ მათ ალბათ და მათ გულშემატკივარს ურჩევნიათ, რომ აქ დაამთავროს ქუთაისმა ყველა. რა თქმა უნდა. და უკეთესად მოემზადონ შემდეგ ან ოლიმპისთვის, ან დინამოსთვის. ამ მატჩის შემდეგ, როგორც უკვე გითხარით, 18 საათზე ოლიმპი დინამოს ძალიან საინტერესო შეხვედრა გაიმართება და იქ თუ გაიმარჯვა პირველი მატჩის მიხედვით გარანტირებული ოლიმპს ნამდვილად არაფერი არ აქვს. რა თქმა უნდა. იქ თუ გაიმარჯვა ოლიმპმა
დამთავრდება სერია ბუნებრივია და ნახევარფინალში დაელოდება ოლიმპი თესეუს და ქუთაისის გამარჯვებულს. ან შეიძლება უკვე ეცოდინება გამარჯვებული. თუ არა და დინამომ თუ მოიგო 7-ში უკვე აქ თბილისის სპორტის სასახლეში გაიმართება გადამწყვეტი მატჩი ამ სერიის. ამასობაში ცეკვავა დაждდა და გიორგი ბარბაკაძე შემოვიდა, ანგარიში არის 67-61. თესეუს სასარგებლოდ 5 წუთი და 30 წამია მატჩის ძირითადი დროის ამორწურვამდე და დარკო დგას საჯარიმო ხაზზე. პირველი ჩააგდო. მეორეც გამოიყენა დარკომ. ჩიტაშვილი 67-63 ანგარიში. ჩქარეული ჩიკვილაძე, ჩქარეული, ხიზანიშვილი, სამქულიანი ესროლა ჩააგდო. რამდენჯერაც ქუთაისი მიუახლოვდა თესეუს იმდენი გავიდა წინ თესეუ კვლავ 70-63. ამით ჩვენ გვინდა ვთქვათ ის რომ თესეუს სრულად აკონტროლებს ამ მატჩის პერიპეტიებს. დარკომ შვენივრად ითამაშა თავიდან, მაგრამ შემდეგ ძალიან ცუდად დააბრუნეს. იქამდე მოხსნეს ბურთი ქუთაისელებმა სანამ არ ჩააგდეს. ჩიტაშვილი ესაც იმის დამადასტურებელია რომ ბოლომდე იბრძვიან კალათბურთელები ყველა ბურთისთვის. აი ხლა თუ ჩააგდეს სამქულიანი ძალიან სახალისო იქნება. ძალიან კარგად თამაშობს ჩააგდო. ძალიან კარგი შესვლა აქ ამ კალათბურთელს. პაშაევი ჩიტაშვილს გაცდა, ბარბაკაძე და დარკო. ძალიან ლამაზად დაუტრიალდა პაშაევი ჩიტაშვილს. ძალიან კარგი გადაცემა გააკეთა დარკომ, შესანიშნავი კომბინაცია. პაშაევმა აღტუნა ეხლა ჩიტაშვილი ესროლა ვერ ჩააგდო. ფარი მოხსნეს სტუდენტებმა, ჩიტაშვილი 3-2-ზე შეტევა. ჩიკვილაძე ჩააგდებს ამ ბურთს, რა თქმა უნდა, წუთ შესვენება. სუპერლიგის მატჩებს წარმოგიდგენთ ევროპა ბეთი. თესეუს სათადარიგოთა სკამია თქვენს ეკრანებზე. თესეუსი, რომელიც 74-65 უგებს ქუთაის სერიის მეორე შეხვედრაში რევანშს იღებს. აი აქ შეტევა ჩიტაშვილი და შემდეგ ჩიკულაძის ორი ქულა. ჩიკულაძეს უკვე 24 ქულა აქვს, მივეჩვიეთ ამ კალათბურთელისგან შედეგიან თამაშს. თუ თესეუ მოიგო, მოდი ვთქვათ თამამად და ხმამაღლა, რომ ეს იქნება პლეი-ოფის ყველაზე დიდი სენსაცია. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ სოხუმს ორჯერ ყავდა დამარცხებული რეგულარულ ჩემპიონატში შინაგან საქმეთა სამინისტრო, ერთხელ მოუგო თასზე მეოთხედფინალში თუ ნახევარფინალში, ზუსტად არ მახსოვს. ორჯერ ყავს დამარცხებული, მოკლედ ორჯერ ყავს შინაგან საქმეთა სამინისტროს დამარცხებული და ის ასე ვთქვათ სენსაციად ვერ მოუნათვალთ. ხოლო ეს სენსაცია იქნება მოგებაც კი თესეუს. კოხრეიძე ბოლომდე იბრძვის, შეხედეთ. ჩიტაშვილი, ჩიკვილაძე ჯარიმას ითხოვს თლიანი სტუდენტური გულშემატკივართა არმია. ჩიტაშვილი კვლავ არ ვიცი ნომინალური ცენტრის გარეშე როგორ თამაშობს ეს გუნდი. კოხრეიძეზე პასი უნდა გაკეთდეს. აი ეს არის პასი უნდა გააკეთო ამ დროს ბექა. და რა თქმა უნდა ორი ქულა. მეხუთე ქულა დიდიას. შვენივრად თამაშა რეზულტატი. ჩიკვილაძე აკეთებს ყველაფერს კარგად, ზოგ მომენტში ისეთ რაღაცას გააკეთებს, რომ გუნდს უკან დახევს. ამაზე უნდა ამის გამოსწორებას უნდა იფიქროს ბექამ. მეტი არაფერზე ყველაფერი აქვს ამ კალათბურთელს დანარჩენი იმისათვის, რომ დიდი კალათბურთი ითამაშოს. ჩქარეული, ჩიკვილაძე. ჯარიმა. 7 ქულაა სხვაობა. ჩქარეული გადის მოედნიდან და შემოდის მაისურაძე.
ჩიტაშვილი. მაისურაძე. ხიზანიშვილი სამქულიანი ჩაგდო. ხელითაც გააკეთა ჟესტი. თავის საყვარელი ზვიადაურის ჟესტს ეძახი ამას, როდესაც მან ოლიმპიური ოქროს медаლი მოიგო, ერთი თითია წია ზემოთ. მათიაშვილი სამწამიანში ფარის ქვეშ განსაკუთრებით შეუჩერებელია მაშინ, როდესაც თან წარმოიდგინეთ ნომინალური ცენტრი არ ყავს TSU-ს მოედანზე. საოცარია, ეხა ისეთ სამქულიანი ჩააგდო ხიზანიშვილმა. 9 ქულა აქვს, სამივე სამქულიანი. ჩიტაშვილი. რომ თავდებოდა აქ და რომ თავდებოდა რა თქმა უნდა ბარბაკაძე კოხრეიძის ფაშაევი დარკო ჩააგდებს საოცარი კავაბურთეს ნამდვილად ჯარიმა ხიზანიშვილზე თუმცა ხელი არ ვიცი ხო ტრიბუნებიდან ისმის ხელი არ დაუკარებია თუმცა ეხლა ჯარიმა იყო ნამდვილად თორე მათიაშვილი არ გააფორმებდა ეხლა ჩააგდებდა პირდაპირ დრო კი თითქმის აღარ რჩება 2 წუთია დარჩენილი 77-ით 69 იგებს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. მათიაშვილი პირველი ჩააგდო. 7 ქულა სხვაობა. მეორე ჩააგდო. 6 ქულა სხვაობა. ჩიტაშვილი. ჩიკვილაძე მაისურაძე, ხიზანიშვილი, ძალიან სუდად ესროლა ეხლა. დიდია, მაისურაძემ ჩაჭრა ბურთი, ჩიკვილაძე. ეხლა ეს შეტევა რო ჩაეგდო. ჯარიმას იღებს ეხლა. მათიაშვილი რატო იღებდა, არ ვიცი, დრო არის. კოხრეიძე. არა და ეს ბურთი რო ჩაეგდო, ქუთაის ნიკა ძალიან დაიძაბებოდა სიტუაცია. ეხლაც დაძაბულია მაისურაძე. კოხრეიძე უნდა ესროლოს უკვე TSU-მ ვერ გააკეთა ბომბა თუმცა კოხრეიძე ბრავო ბრავო ჩიტაშვილმა საიდან შემოატრიალა ბურთი თუ დაინახე ირაკლი ეხლა ეს საოცარი მომენტი იყო და გავბედავდა ვიტყვი რომ TSU-მ ჩემი აზრია ეს არავის არ ვახვევ სერიაში ანგარიში გაათანაბრა 1-1 არა იცი რა რომცა სიტყვაზე მოიგო ქუთაისმა დღეს დრო არის დარჩენილი მაგრამ TSU-მ აჯობა ყველანაირად აჯობა იმერლებს ვაყურებელს არ ეგონოს რომ TSU-ს გულშემატკივრობ უბრალოდ პირიქით მე ვიცი რომ შენ ქუთაისი ძალიან მოგწონს ძალიან ხიბლავს მათი თამაში ამასაც ვიტყვი მაგრამ ნუ ეხლა დღეს ფაქტია რა უნდა იყო რო თქვა რომ სიტყვაზე TSU-მ ვერ აჯობა ქუთაისს იმიტომ რომ აშკარად უფრო უკეთესი დაცვაც ითამაშეს უკეთესი შეტევაც ითამაშეს მთელი თამაში იგებენ. მთელი თამაში იგებენ, იგებდნენ, მთელი თამაშია იგებენ ეხლაც. და ნუ ჯარიმა იყო ფაშავიმა და უკვე ამას ალბათ არსებით მნიშვნელობა. ჭეიშვილი ეუბნებოდა, ეხლა პასი მიეციო, რადგინდოდა ეს ჯარიმაო. სწორი იქნებოდა. ორივე თუ ვერ გამოიყენა ჩიტაშვილმა დაიძაბება სიტუაცია კვლავ. არა მგონია ეხლა ქუთაისმა თითქოს იოლი გამარჯვება გაუშვა ხელიდან ჩიტაშვილმა აი პირველი ვერ გამოიყენა შეიძლება შენი სიტყვები ახთეს ასე ვთქვათ შეიძლება დრო საკმაოდ ბევრია მეორე ჩააგდო წუთი შესვენება ნახოთ რეკლამა და დავბრუნდებით რამოდენიმე წამში სუპერლიგის მატჩებს წარმოგიდგენთ ევროპა-ბეთი. მაშასე უსტიაშვილი, დავით უსტიაშვილი ძალიან გამოცდილი მწვრთნელია, მრავალგზის საქართველოს ჩემპიონია და დარწმუნებული ვარ გუნდს სწორ და ესე გამართლებულ მითითებებს მიცემს, შეცდომებსაც აჩვენებს დაფაზე. ნუ ეს შეცდომა კი შემდეგ უნდა გამოასწრო. ქუთაისში ფავორიტი მაინც. რა თქმა უნდა ამ წყვილში როგორც არ უნდა დამთავრდეს დღევანდელი მატჩი, ქუთაისი მაინც ფავორიტია.
განახლდება მატჩი ჭეიშვილი არიგებს თავის შეგირდებს. სამიანზე უნდა გავიდეს ბუნებრივია. რა თქმა უნდა, სამიანების როლელები რო ყავს. ქუთაის იმდენი უნდა. კი, მაგრამ ამ ბარბაკაძე, ერთი დავით ბარბაკაძე, მეორე გიორგი ბარბაკაძე, ფაშაევი, დიდია, ერთი დარკო ვერ ესვრის გონის ამ ქულიანებს. ისიც საშუალოებს ესვრის კარგად. აი დიდია გადის სასრულ პოზიციაზე, თუმცა ფაშაევი მიიღებს ბურთს. ჯარიმა. სროლა, სწორი ჯარიმა. არ არის სროლა. სწორი ჯარიმა. 22 წამი დარჩა შეწა და ფაშაევი ბურთის გადაგდებას, მაგრამ ნუ იმისთვის რომ სასროლი ჯარიმა ყოფილიყო, მაგრამ კოხრეიძე ბარბაკაძე მესროლა ჩააგდო. მაისურაძე, ჩიკვილაძე, ჩიტაშვილი, აი სწორია. ჰაერში დაიჩინა ეხა გიორგი ბარბაკაძემ ჩიკვილაძე. რა თქმა უნდა დააწყნარებს ახლა სიტუაციას ჩიკვილაძე. პარასპორტული ჯარიმა ნამდვილად არ იყო ეს ახლა. ჩიკვილაძე რომელსაც ნამდვილად ეთკინა. ჩიკვილაძე რომელიც გუნდის ლიდერია. ყველანაირი გაგებით, ქულებით თავის თავზე აღება უყვარს სამკალალბურთელს თამაშისა. გამოსდის კიდევაც. ჩიტაშვილი კი ჩემი აზრით ერთ-ერთი საუკეთესო გამთამაშებელია საქართველოს ჩემპიონატში. ერთ-ერთი სწრაფი, ლეგიონერებზეც სწრაფი არის, რამოდენიმე ლეგიონერზე. ჩიკვილაძე მეორე გამოიყენა. 80-ით 74 მაინც დიდია სხვაობა 40 წამისთვის. თუ არ ვწდები წუთშესვენების უფლება უკვე აღარ აქვს ქუთაის. სუპერლიგის მატჩებს წარმოგიდგენთ ევროპა-ბეთი. შეგახსენებთ რომ სუპერლიგის მატჩებს წარმოგიდგენთ ევროპა-ბეთი. ქუთაისის სათადარიგოს კანს ხედავთ, აგებს ქუთაისი 80-74 და ალბათ 80% მატჩის სერია გადაინაცვლებს ესა ქუთაისის სპორტის სასახლეში, სადაც გადამწყვეტი მატჩი გაიმართება ორშაბათს. ნახოთ რომელი გუნდი მოიპოვებს აი ეს ქუთაისის გულშემატკივართა შეძახილები შეხედე ახლა ირაკლი, გუნდი აგებს და მაინც მღერიან, მაინც ახალისებენ თავის გუნდს. კოჩაკ დიდია ბოლომდე დარკო ჯარიმა, სწორი ჯარიმა, ასევე სწორი ჯარიმა იღო ახლა, თუმცა დარკო ჩააგდებს ორ საჯარიმოს. აღარ აზრი აღარ აქვს მე მგონი ახლა. არ ვიცი ახლა რა ხდება შეხედე. ეს მეორე ჯარიმა დარკომ თუ ჩააგდო ორი საჯარიმო, გახდება 4 ქულა სხვაობა. შემდეგ თუ პრესინგი გამოვა და ბურთს წაართმევს ქუთაისი, ძალიან კარგი, თუ არა და ჯარიმას აიღებს. მერე ორივე ჯარიმა ვერ უნდა გამოიყენოს. მაგრამ დარკომ ერთი ჯარიმა ვერ გამოიყენა და აქ ყველაფერი შენი სიტყვა ასე თქვა. ჩემი სიტყვები უგანი მაქვს. გრძელი სიტყვა. მოკლედ უნდა ვთქვა და გავჩუმდე. მეორე ჩააგდო. იგივე მოხდება ახლა, შეხედე პრესინგს დაუწყებენ თამაშს, არ გამოვიდა ჯარიმა. ახლა როდემდე შეიძლება ამდენი ჯარიმები? ძალიან შეიძლება 5 წუთი გაგრძელდეს ახლა 29 წამი და გავგიჟდე მეც. ჩიტაშვილი პირველი ვერ გამოიყენა. აი მის იმედზე უნდა იყოს ახლა ქუთაისი. მეორე ჩააგდო, ნუ ამით ფაშაევი სამქულიანზე უნდა წავიდეს ახლა. არ ვიცი, ესეც სწორი ჯარიმა იყო თუ არა, ვერ გეტყვით. ჩიტაშვილი მესამე პერსონალია. ფაშაევი ესვრის ორ საჯარიმოს. ძალიან დაიძაბა სიტუაცია. პირველი გამოიყენა. 5 ქულა სხვაობა.
მეორეც გამოიყენა პრესინგი, ვნახოთ გაამართლებს თუ არა ქუთაისის ჩიტაშვილი ჯარიმა. ევთქვი კიდევაც რომ 5 წუთამდე გაგრძელდება თქო? ნეტა არ ახსნა შენი სიტყვები. ჩვენ იმიტომ ვამბობთ რომ თამაში უკეთესი იქნება, ესე დამთავრდება დრო და აქეთ-იქით გაცვლიან საჯარიმოებს და მოიგებს მაინც დსო. ამიტომ ჯობს რომ ცოტა რაღაც აქტიური. თუმცა ქუთაისი ელოდება მაინც შეცდომას, რომელსაც დაუშვებს ჩიტაშვილი ეხლა ამ მომენტში საჯარიმოების ყორცნის დროს. ნახოთ. პირველი ჩააგდო. ივარჯიშეს დღეს საჯარიმოებში სტუდენტებმა. მეორეც გამოიყენა. დარკო, ცეკო, ჯარიმა არ უნდა აიღოს, ჯარიმა არ უნდა აიღოს ეხლა. ქუთაისმა ბარბაკაძემ ესროლა, თუმცა ბურთი დარჩა თესეუს და ამით ყველაფერი დამთავრდა. მოიგო თესეუმ დღე, ეხლა მე უკვე თამამად ვიტყვი. ვაუ ჯარიმა. მოსაწყენი ხდება უკვე. არა, მოსაწყენია მართლა, მაგრამ აბა ჩაიხედე ქუთაისელთა გულში თუ არის მოსაწყენი. ელოდებიან გიჟივით როდის ვერ გამოიყენებს საჯარიმოებს. ზიკა ჩვენ არ აგვინიშნავს რომ დიდია დატოვა მატჩი. 5 პერსონალურის გამო 5 რამოდენიმე წამის წინ. კი, 5 გოლა და 5 პერსონალური ეს არის მონაგარი მის დღევანდელ შეხვედრაში. ძალიან ცუდი. მე დიდიას ესეთი პასიურობა არ მახსოვს. დიდი ხანი არ მახსოვს ნამდვილად. ჩიკვილაძე. ვერ ჩააგდო დარკო მოხსნა ბურთი ფაშაევი. ვერ ჩააგდო. ჯარიმას აზრი არა აქვს ეხლა. აღარ აქვს აზრი, რაღაცო იღებ ჯარიმას, ვერ ხვდები 5 წამია დარჩენილი. ჩვენ ნერვებზე მოქმედებენ მე მგონი. ეს აღარ შემიძლია. კალათბურთელები ხუმრობით რა თქმა უნდა. 84-77 თესეუმ გაათანავრა სერიაში ანგარიში. ორ შაბათს ქუთაისის სპორტის სასახლეში შეხვდებიან ეს გუნდი გადამწყვეტ. ნამდვილი სენსაცია. კი, დაგეთანხმებით. ვაღიაროთ. მე ნამდვილად არ მეგონა, მე ფიქრობდი რომ ქუთაისი ნახევარფინალში გავიდოდა ჩვეულებრივად. აღარ შეუტევს ახლა ქუთაისი. თუმცა უტევს. არ ნებდება იმერული გუნდი. დამთავრდა ახლა ფაშაევი ესრეს უბრალოდ, ჩააგდო. ბაშასე დამთავრდა მესამე მეოთხედფინალური მატჩი. გაიმარჯვა თესეუმ ქუთაისთან ორთაბრძოლაში, სერია გახდა 1-1, გადამწყვეტი მატჩი გაიმართება ორ შაბათს ქუთაისის სპორტის სასახლეში. ულოცავ ნუგზარჭეიშვილს, ულოცავ თესეუს თითოეული გუნდი მოთამაშეს თესეუს გულშემატკივარს. ქუთაის კი მოთმინებას ურჩევდი და დარწმუნებული ვარ ქუთაისში თვითონ სპორტის სასახლეში იქნება ნამდვილი საკალათბურთო ბუმი. მე გემშვიდობებით, ირაკლის კი დავტოვებ. ცოტა ხანში რამოდენიმე წუთში ოლიმპი დინამო, დარწმუნებული ვარ ის ძალიან კარგი